მკვლელობა ახალციხის რაიონის სოფელ მუსხში არეში გულის არეში 24 წლის ვასილ მაისურაძეს დანით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენეს. მიყენებული ჭრილობის შედეგად მაისურაძე ადგილზევე გარდაიცვალა. წინასწარი ცნობით მკვლელობის მიზეზი ურთიერთ შელაპარაკება გახდა. ამ დროისთვის ეჭვმიტანილი უკვე დაკავებულია, თუმცა გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე პოლიცია მის ვინაობას არასახელებს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დაკავებული დროებითი დაკავების იზოლატორშია მოთავსებული.